არ ვიცი. ვერ ვიხსენებ სახელებს. არა უს. იმას რა ბუდას. რა მაგარი ტიპი, ყველაფერი იცოდა, რაღაცებს ვკითხავთ. მაგანთან ქრისტიანო რონალდოსთან. რავი, აი ქრისტიანო რონალდოსთან გამისტორდებოდა მაგრამ. და ალბათ ტომას მიულერთან. რავი, მესის ალბათ. ფასაში რა გამოდის ბიჭი დლოპინა დიდი აი მაგასთან. მაგალითად ჯეკ ნიკოლსონს შეხვდებოდი დისიონით. ალბათ ანჯელინა ჯოლის. ანჯელინა ჯოლის, ანუ რა ძალიან მაგრად მომწონს ეს ქალი. ჯიმ კერისთან მიოცნები ხშირად შეხვდა ძალიან. განსაკუთრებით ბოლო პერიოდში შეიცვალა. კრიზისი აქვს შუა ხნის მეგონი გაგარეკა საერთოდ ენდი კაუფმანის როლზე ჩარჩა. ჯიმ კერი. ჯგუფი არის ეს დიფარფლი და იან გილანი სოლისტი საქართველოს იყო მაგრამ ვერ შეხვდა. ლენონთან ალბათ. ილია ჭავჭავაძე. ანუ ვაჟა ფშაველა. ზაზაფაჩული ეს. რატო? ა ცნობილი ფეხბურთელია, ძალიან მაინტერესებს ეს შეხედულება კალათბურთის შესახებ. არა.